სალმებით ჩემო მეგობრებო, თილან მშვიდობის ჩემი ბაღიდან, თილადრიან. ამ სილამაზით გევლოთ თქვენი თქვენი ცხოვრება. ეს საქმე როგორ დამალულა ეს. წყავს შეაფარა თავი სიცხეში. აბა, წარმატებები. კარგად მეყოლოთ. ბატონებო და ქალბატონებო. ტრებო და მოყურებო, კარგად იყავით. შრომა გადაგვარჩენს, შრომა. ეს ცნობილი ალიბუხარი, ქართლის ხილი, ამისგან გამოდის ძალიან მაგარი არაყი. ახლა მივდივართ წყავთან, დასავლეთ საქართველოს კულტურასთან. იშვიათობაა ეს აღმოსავლეთში წყავი. აი როგორ ასხია. როგორ ასხია, როგორ. ყურძენივით არის. ულამაზესია ეს. უგემრიელისიცა. აქეთ რა გვაქვს ჩვენ? აქეთ გვაქვს ნაამყენი მაყვალი, ეგრეთ წოდებული უეკლო მაყვალი. უეკლო, დიდი, მსხვილი მაყვალი.